გადაცემა ნაშუა დღეს ისევ პირდაპირ ეთერშია და უნდა მოგიყვებით ძალიან საინტერესო თემის შესახებ. საქართველოში გლობალური სტარტაპფონდი იქმნება. სილიკონ ველი თბილისი და ისრაელის სილიკონ ვადის თანამშრომლობა საქართველოს სტარტაპერებს ძალიან დიდ შანსს აძლევს იმისთვის, რომ გავიდნენ საზღვრებს გარეთ და მილიონობით დაფინანსება მოიპოვონ. ამ ძალიან საინტერესო თემაზე ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. ჩვენი სტუმრები კი არიან ნინო, ენუქიძე, ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის დეკანი და ზურა პერტაია, ისრაელის ტექჰაბის პროექტების ხელმძღვანელი. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის სტუდიაში. მოდი პირველ რიგში ვისაუბროთ, როგორ შედგა თქვენი პარტნიორობა, ანუ სილიკონ ველი თბილისის და ისრაელის სილიკონ ვადის. ჩვენი პარტნიორობა შედგა ჩვენი პარტნიორობა დაიწყო ისრაელის ტექჰაბიდან, როდესაც რომლის მხარდამჭერიც არის იმ დაფუძნებელთა გუნდი, რომელიც ახლა უკვე ხვალ ფონდს აფუძნებს სილიკონ ველი თბილისში. ეს არის გუნდი, რომელსაც აქვს მრავალწლიანი გამოცდილება მეწარმეობის მიმართულებით და ინოვაციურ სტარტაპებთან მუშაობის მიმართულებით და ის რომ საქართველოში სამეწარმეო ეკოსისტემა მეტნაკლებად უკვე ფორმულირდა და არის საკმაოდ საინტერესო სტარტაპები ბაზარზე, რომელსაც აქვს შანსი, რომ საერთაშორისო ბაზარზე იყვნენ კომერციალიზირებული. ამან განაპირობა ის, რომ გაჩნდა ინიციატივა კოლაბორაციის სილიკონ ველი თბილისის და სილიკონ ვადის, რომლის ფარგლებშიც ხვალ უკვე ფუძნდება გლობალური სტარტაპფონდი. სანამ ხვალინდელ ღონისძიებაზე და გახსნაზე ვისაუბრებთ, ცოტაოდენ მინდა რომ მოგვიყვეთ ისრაელის სილიკონ ვადის შესახებ, ვინც არ იცის, იმიტომ რომ უცხოა საქართველოსთვის ეს და რა სარგებლოს მოუტანს ის ქართულ სტარტაპერებს. პირველ რიგში ისრაელის ტექჰაბის შესახებ გეტყვით ძალიან მოკლედ. ეს არის კომპანია, რომელიც ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტში მათთან თანამშრომლობით 1 წელია უკვე რაც ბაზარზე არის დაფუძნებული, რომელიც გულისხმობს უშუალოდ IT პროექტების, IT სერვისების ხელშეწყობას, IT სერვისების წარმოებას, რომელიც გულისხმობს IT სპეციალისტების გადამზადებას საქართველოში. რაც შეეხება ისრაელის სილიკონ ვადის შესახებ, ეს არის მოგეხსენებათ სოფლიოში ძალიან ცნობილი არის სილიკონ ველი, რომელიც არის სან-ფრანცისკოში, ხოლო ისრაელში ასეთი დიდი ჰაბი, რომელიც აერთიანებს ინოვაციებს, სტარტაპებს, არის ისრაელის სილიკონ ვადი. სწორედ სილიკონ ვადი არის პარტნიორი თბილისის სილიკონ ველის, რომელიც უკვე ხვალ დაიწყება ეს თანამშრომლობა ოფიციალურად. რაც შეეხება ისრაელის ტექჰაბს, ისრაელის ტექჰაბი ეს არის ოფიციალური მხარდამჭერი, სწორედ ამ მრავალმილიონიანი ფონდის და შესაბამისად ისრაელის ტექჰაბი მთელი თავისი სერვისებით, რომლებიც ჩვენ ასე რომ ვთქვათ გაგვაჩნია, ეს არის $30,000 ღირებულების სერვისები იმ არჩეულ სტარტაპებს, რომელსაც ინვესტორები, ენჯელ ინვესტორები შეარჩევენ, საჩუქრად გადავცემთ ამ სერვისებს. ეს 30,000 ბიუჯეტი ეს არის გათვალისწინებული სტარტაპებისთვის. ეს არის ის, რასაც ისრაელის ტექჰაბი საჩუქრად გადასცემს ჩვენის მხრივ, თუმცა თვითონ ინვესტორების მიერ დაფინანსება, ანუ შემოიფარგლება შეიძლება რამდენიმე მილიონიანი ახალფრივი შესანიშნავია. ძალიან კარგი ამბავია, თვითონ კონკრეტულად სტარტაპებზე და მათ განხრებზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ. ახლა მოგვიყევით აი ამ ღონისძიების შესახებ, რომელიც 29 მაისის 11 საათიდან გაიხსნება, როგორც ვიცი და ეს ძალიან კარგია, რა თქმა უნდა, ამაზე არავინ დავებს ქართული სტარტაპებისთვის, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ დაფინანსებას მიიღებენ, ასევე უცხოეთში საზღვარგარეთ კომერციალიზაცია მოხდება მათი პროდუქციის. ძალიან საინტერესო, რამ გამოიწვია დაინტერესება, რომ შექმნილიყო ასეთი ფონდი. თავდაპირველად როცა დავიწყეთ პარტნიორებთან საუბარი, გამოიკვეთა რამდენიმე მიმართულება, რამდენიმე ინდუსტრია, რომელიც განსაკუთრებით საინტერესო იყო ისრაელის სილიკონ ვადისთვის თანამშრომლობის ფარგლებში. ეს იყო ფინტექი, ხელოვნური ინტელექტი, ვირტუალური და გაფართოებული რეალობა, ციფრული მარკეტინგი, ციფრული მედია ზოგადად და ასე შემდეგ. ეს მიმართულებები ჩვენ მაგალითად აპლიკაციო ფორმაში ძალიან დეტალურად გვაქვს წარმოდგენილი და სწორედ ის ფაქტი, რომ ამ სხვადასხვა ინდუსტრიებში ქართული სტარტაპები ძალიან ბევრი საინტერესო სტარტაპები ვიპოვეთ, რეალურად ისინიც, ვისაც უკვე შექმნილი აქვს თავისი პროდუქტი, გატანილი აქვს ბაზარზე და საკმაოდ წარმატებით ოპერირებს უმეტესად ქართულ ბაზარზე. აი ამან გააჩინა ინტერესი იმისი, რომ ასეთი პარტნიორობა შედგეს. ხვალინდელი ღონისძიების ფორმატიც ასეთი არის, რომ თქვათ გარდა ოფიციალურ გახსნის ნაწილისა და პრეზენტაციისა, ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ აღარ გადავდოთ და
ინვესტორები ხვალვე შევახვედროთ იმ სტარტაპებს, რომლებიც მათ თავად შეარჩიეს. შერჩეული იყო სადღაც პირველად რეგისტრაცია გაიარა 100-მდე სტარტაპმა. შემდეგ უკვე გადავაარჩიეთ უფრო კონკურენტუნარიანი კანდიდატები დაახლოებით 50-მდე და შერჩევის პროცესში ვინ მონაწილეობდა? თანამშრომლობით მოხდა ყოველთვის. კი, შერჩევის პროცესიც პრინციპში ერთობლივად გავაკეთეთ. პირველადი შერჩევა ჩვენ სილიკონ ველი თბილისმა გააკეთა იმ თვალსაზრისით, რომ იყო ძალიან ბევრი კრიტერიუმი, რომელიც სტარტაპს უნდა დაეკმაყოფილებინა და სარეგისტრაციო ფორმაშიც ეს უნდა მიეთითებინა. ძირითადი კრიტერიუმები? ძირითადი კრიტერიუმები ეს იყო, გარდა რაღაც ტექნიკური მახასიათებლებისა, ეს იყო ინოვაციურობა ამ პროდუქტის ან სერვისის, რომელსაც ის სთავაზობს, თქვათ, ინვესტორს, არა მხოლოდ ლოკალურ, არამედ საერთაშორისო ბაზარზე. ეს იყო გუნდის გამოცდილება და ის ცოდნა, რომელიც გუნდს გააჩნია იმისთვის, რომ პროდუქტის შექმნას არ ჰქონდა მოთხოვნა, რომ უნდა ყოფილიყო აუცილებლად უკვე შემდგარი კომპანია, განვიხილეთ ისეთი კანდიდატებიც კი, რომლებსაც მხოლოდ იდეა გააჩნიათ, მაგრამ არის ძალიან ძლიერი კარგი იდეა და ძალიან ძლიერი გუნდი ამ იდეის უკან და ასეთიც არის სხვადასხვა უკვე საბოლოო სიაში 10-ში მოხვედრილი, რომლებიც ხვალ შეხვდებიან ინვესტორებს. ჯერ მხოლოდ იდეით იყო. ჯერ მხოლოდ იდეით, აი ესეც კი შესაძლებელია. მოგვიყვებით სტუმრების შესახებ, ვინ დაესწრება გახსნის ღონისძიებას? გახსნის ღონისძიება იქნება პრინციპში ძალიან წარმომადგენლობითი. პირველ რიგში, იმიტომ რომ ამ თანამშრომლობის მხარდამჭერი არის ისრაელის საელჩო საქართველოში და ველოდებით ელჩის ვიზიტს, ველოდებით რა თქმა უნდა მთელ გუნდს ინვესტორების სილიკონ ვადიდან, ველოდებით ყველა მონაწილე მხარეს, ვინც საქართველოში სამეწარმეო ეკოსისტემის მიმართულებით რამე აქტივობას ახორციელებს, ეს არის საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტო. მაგალითად, მისი ხელმძღვანელი ავთოკასაძე ასევე იქნება ხვალინდელ ღონისძიებაზე. ჯიტა ჩვენი პარტნიორი არის, ფონდის პარტნიორი არის იმ თვალსაზრისით, რომ სულ ახლახანს დაახლოებით ერთი კვირის წინ ჯიტამ დაანონსა ძალიან საინტერესო საგრანტო პროგრამა 650,000 ლარის ფარგლებში თანადაფინანსების პროგრამა, რაც გულისხმობს, რომ მაგალითად, სიტყვას თუ 500,000 ლარი დაფინანსება მოიპოვა რომელიმე სტარტაპმა ხვალ ჩვენთან ფონდის ფარგლებში. ჯიტა ერთი მაგდენი ოდენობის თანხას მზად არის, რომ განიხილოს მათი დაფინანსების შესაძლებლობები და ასევე პრინციპში ყველა სტარტაპი საქართველოში, ვისაც რამე ეტაპზე წარმატებისთვის მიუღწევია, ყველა შეიკრიბება ხვალ ფონდის ფარგლებში. ძალიან საინტერესოა. ჩვენ ვისაუბრეთ საერთაშორისო ბაზარზე კომერციალიზაციის შესახებ. მოდი, კარგად განმარტოთ, რა იგულისხმება ამ ყველაფერში, როგორი სახის ხელშეწყობა ექნებათ სტარტაპერებს, რომ გავიდნენ საზღვრებს გარეთ. კი ბატონო, მოგახსენებთ, უშუალოდ ის გუნდი, ის ინვესტორები, რომლებიც ხვალ ჩამოვლენ, მათ აქვთ საკმაოდ დიდი გამოცდილება ამ მიმართულებით. პირველ რიგში რაც არის, ეს არის ასე რომ ვთქვათ, კონტაქტები, რაც გულისხმობს ისრაელი არის მოგახსენებთ ერთ-ერთი წარმატებული ქვეყანა სტარტაპების კომერციალიზაციის და ისრაელის სტარტაპები საკმაოდ წარმატებულად გადიან, ასე რომ ვთქვათ, გლობალურ ბაზრებზე. მათ აქვს საკმაოდ დიდი გამოცდილება ამ მიმართულებით. შესაბამისად, ისინი დაინტერესებული არიან, რომ საქართველოში აღმოაჩინონ და იპოვონ სტარტაპები, რომლებსაც აქვთ ამის მაღალი შესაძლებლობა და დაეხმარონ მათ გლობალურ ბაზარზე გასვლაში. ძალიან კარგი, როგორც გავიგე 100 კონკურსანტიდან საბოლოოდ ფინალამდე მიდის 10, ხო მართალია რომ შეხვდნენ ინვესტორებს, გააცნონ თავისი გეგმები და ასე შემდეგ. რა პრინციპით შეირჩევა ეს 10? ეს 10 უკვე შერჩეული არის, როგორც თქვით, პირველადი გადარჩევა გაიარა. კი, 50 ჩვენ ფონდმა უკვე შეარჩია და შემდეგ უკვე თავად ინვესტორებს გავუზიარეთ ყველანაირი ინფორმაცია, რაც რეგისტრაციის დროს სტარტაპებმა მიუთითეს და ინვესტორებმა თავად შეარჩიეს 10 კანდიდატი, 10 კომპანია, ვისაც აინტერესებთ შეხვედრა. შეხვედრის ფორმატი არის შემდეგი, პირველი სტარტაპები გამოდიან 90 წამიანი ფიჩით, ეს არის ძალიან სწრაფი, მოკლე პრეზენტაცია, სადაც თავარ სათქმელს ასწრებს ასე 90 წამში და შემდეგ უკვე მათი გამოსვლა. კი, აი ძალიან მნიშვნელოვანი არის და ეს მთელ მსოფლიოში სტარტაპებისთვის ძალიან მაღალი გამოწვევაა, რომ ძალიან მოკლე დროში, ხანდახან შეიძლება იყოს 1 წუთი, შეიძლება ცოტა მეტი, თქვა 90 წამი, სტარტაპმა მოასწროს და თქვას ყველაფერი ის, რაც დაინტერესებს ინვესტორს, რომ გაგრძელდეს შეხვედრა უკვე პირისპირ სახით. პირისპირ შეხვედრების ფორმატიც უკვე ღონისძიების მეორე ნაწილში იქნება, სადაც მედია და თქვა დანარჩენი სტუმრები არ დაესწრებიან და საუბარი იქნება თანამშრომლობის სხვადასხვა პირობებზე, ფორმატზე და ასე შემდეგ. თუ
გვაქვს წინასწარ განსაზღვრული შემდეგი შეხვედრა როდის იქნება, როგორც ვიცი, ყოველწლიური იქნება ეს ყველაფერი. და ამაზე რომ გვესაუბროთ, სამომავლოდ როგორ იქნება შესაძლებელი თქვენთან დაკავშირება მაგალითად, ან როდის შეიძლება რომ უკვე ამით დაინტერესდეს ადამიანი. ისიც რა ფონდი პრინციპში ფუნქციონირებას ხვალიდან იწყებს და ის უწყოთ რეჟიმში იმუშავებს განურჩევლად იმისა წელიწადში ერთხელ ხდება თუ ორჯერ თქვა ეს ინვესტორ პანელის წინაშე რამე კომპანიების წარდგენა. ამიტომ ყველა საკონტაქტო ინფორმაციას ხოლ გავაზიარებ და ყველა დაინტერესებულ სტარტაპს ვინც თქვა ხვალინდელ ღონისძიებაში არ მონაწილეობს შესაძლებლობა იქნება რომ უწყოდათ კონდეს ჩვენთან კომუნიკაცია, მაგრამ ამის გარდა იმასაც გეტყვით რომ ვფიქრობ წლის ბოლომდე კიდევ ერთი ღონისძიება გავაკეთოთ, ან უკვე არსებული ღონისძიების ფარგლებში ერთ-ერთი პლატფორმა გამოიყოს გლობალური სტარტაპფონდისთვის. მთავარი არის ის, რომ ინტერესი არის მაღალი. ჩვენ ველოდებით, რომ ხვალინდელი შეხვედრა ინვესტორების სტარტაპებთან დასრულდება წარმატებით. არა მხოლოდ იმ თვალსაზრისით, რომ ვინმე დაფინანსდება. ეს არ არის თქო კონკურსი, სადაც ერთი გაიმარჯვებს და დანარჩენი მიღმა დარჩება. შეიძლება ყველა დაფინანსდეს, ან შეიძლება არც ერთი დაფინანსდეს. მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ღონისძიება იქნება წარმატებული, თუ ინვესტორების მხრიდან უკავშირი იქნება კარგი. და აი ეს არის ჩვენი მთავარი მოლოდინი პრინციპში. ნინო, ზურა, იცით რა მაინტერესებს? ზოგადად რომ გადავავლოთ თვალი. ისრაელის გამოცდილება, საქართველოს გამოცდილებას, ინვესტორებისთვის რა მიმართულებებია უფრო საინტერესო, რა ტიპის სტარტაპები აინტერესებთ, იდეები აინტერესებთ, ნაწილობრივ ახსენეთ ხელოვნური ინტელექტი, მაგრამ უფრო დეტალურად გითხარით. კი ბატონო. პრინციპში რაღაცა ინდუსტრიები, ასე ვთქვათ, თვითონ ინვესტორების მხრიდან იყო მოთხოვნა, რომ საქართველოში თუ არიან სტარტაპები, რომლებიც ამ ინდუსტრიებში მოღვაწეობენ და ამ ინდუსტრიებში ახორციელებენ საკუთარ სტარტაპს, მაქსიმალურად, ასე ვთქვათ, ყოფილიყო ამ სტარტაპების ჩართულობა. ესეც მოხდა. საქართველოში მოგხსენებათ ვითარდება სხვა ტექნოლოგიური ინდუსტრიები, თუმცა მათ შორის როგორც არის, როგორც თქვენ ახსენეთ, ხელოვნური ინტელექტი, e-commerce, blockchain-ი, ეს მიმართულებებიც საინტერესო არის. ძირითადად უფრო ხაზს გაუსმებდი, რომ ინვესტორები, ისრაელის ინვესტორები დაინტერესებული არიან სტარტაპებით, ანუ იმ ტრენდებით, რომლებსაც აქვთ მაღალი ასე ვთქვათ გლობალიზაციის შესაძლებლობა, უნარი და რომელიც მსოფლიოში, მათ შორის ევროპაში, ამერიკაში არის პოპულარული და ასე ვთქვათ მეტი მომხმარებელი ყავს ამ ტიპის ინდუსტრიებს. ნინო, სულ რამდენიმე წელია, რაც ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტი არსებობს. მოდი ვისაუბროთ ცოტა ამ უნივერსიტეტის შესახებ. რამდენად ფიქრობთ, რომ მან თავისი ნიშა დაიკავა და გაუძლო იმ კონკურენციას, რაც მოყვებოდა გახსნის საგანმანათლებლო ბაზარზე არსებობს საქართველოში? მესამე წელია, რაც ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტი არსებობს, ვიტყოდი, რომ ყველანაირ მოლოდინს გადააჭარმა იმ პროგნოზებთან შედარებით, რაც ჰქონდა მაშინ, როდესაც უნივერსიტეტის დაფუძნებაზე მუშაობდით, დაწყებული ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების არა მარტო სიით, არამედ აი მასშტაბით, რაც აქვს ამ პარტნიორებს საერთაშორისო ასპარეზზე და ასევე ჩვენი სტუდენტების რაოდენობით, რეალურად ჩვენ პროგნოზირებდით გაცილებით უფრო ხანგრძლივ პერიოდში ამ რაოდენობის სტუდენტების მიღებას, მაგრამ ვფიქრობ, რომ პროგრამების ძალიან განსხვავებულმა პროგრამებმა, ვთქვათ, აი კონკურენტ უნივერსიტეტებთან შედარებით, რეალურად ძალიან განსხვავებული არის პროგრამები. ერთი ეს არის და ვთქვათ, მეორე ინდუსტრიასთან ძალიან მჭიდრო კავშირი. რაც ნამდვილად გამოგვარჩევს, ამან განაპირობა ის, რომ უნივერსიტეტმა დაიმკვიდრა თავისი თავი და პრაქტიკული კომპონენტის ძლიერი მხარე. პრაქტიკული კომპონენტი ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი არის. ჩვენ ყოველთვის ვამბობთ, აი თქვა ყველა ღია კარის დღეზე ამაზე ვსაუბრობთ, რომ ჩვენ არ გვაქვს ესეთი პოლიტიკა, რომ ველოდოთ სტუდენტი როდის დაასრულებს 4 წელის სწავლას და შემდეგ დავეხმაროთ მას მოიძიოს სამუშაო. ეს არასწორი, იმიტომ სოფლიოში ასე არ ხდება. რეალურად პირველივე წელიწადს, როცა სტუდენტი მოდის ჩვენთან, ჩვენ ვიღებთ ვალდებულებას, რომ მას ვასწავლოთ, რა თქმა უნდა და ამავდროულად მივცეთ პრაქტიკული გამოცდილება და მანამდეც გაქვს გამოცდილება ზოგადად მსგავსი ფაკულტეტის მიმართულებით მუშაობდი. 3 წელია უნივერსიტეტი არსებობს. როგორ შეაფასებ დინამიკას? მაგალითად, იყო ერთი პერიოდი, როდესაც ახალგაზრდებს, სტუდენტებს, აბიტურიენტებს მაინც უფრო მეტად აინტერესებდათ ჰუმანიტარული მიმართულებები. დღეს გაიზარდა, შეიცვალა ეს მიდგომა, გაიზარდა მოთხოვნა ტექნიკურ მიმართულებებზე. რეალურად ყოველწლიურად ჩვენ ვატარებთ კვლევას. ეს კვლევა მოიცავს ორ კომპონენტს, როგორი არის შრომის ბაზარზე მოთხოვნა მსოფლიოში და როგორ მიყვება მოთხოვნა საქართველოს. ეს გვჭირდება ეს კვლევა იმისთვის, რომ კონტინგენტის
ის მიღება თუნდაც სწორად დავგეგმოთ. პირველი რაც შემიძლია ვთქვა არის, რომ უპრეცედენტო მასშტაბის მიღება არის IT პროგრამაზე. ჩვენთან აი დღეს უკვე IT-ის პროგრამაზე კონკურსი ძალიან მაღალია, იმიტომ რომ მისაღები სტუდენტების რაოდენობა, თქვა პირველ პრიორიტეტად ვისაც აქვს მითითებული, გაცილებით მაღალია, ვიდრე ჩვენ ვაპირებთ რომ მივიღოთ. ამიტომ IT არის ძალიან სწრაფად ზარდი. მეორე ეს არის ბიზნესი. ბიზნეს ადმინისტრების პროგრამები რეალურად ძალიან ბევრ უნივერსიტეტს აქვს, მაგრამ ჩვენ გვაქვს აი ეს პრაქტიკული კომპონენტი და IT როგორც მაინორ მოდული, ეს კომპონენტი შეთავაზებული რაღაც კომბინაციაში და ალბათ ამან განაპირობა ისიც, რომ უკვე სტუდენტი, რომელიც ჩვენთან აბარებს, სწავლობს არა მხოლოდ ბიზნეს ადმინისტრების რაღაც თეორიულ კომპონენტებს, არამედ ის სწავლობს, ის ეუფლება მეწარმეობის ძალიან ინტენსიურ კურსს, ის მას აქვს შესაძლებლობა აიღოს მაინორ პროგრამად IT და რეალურად აი ამით მივიდეს ინდუსტრიასთან. გასაგებია და კიდევ მაინტერესებს თქვენ ხშირად ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. ერთხელ ვისაუბრეთ ხელოვნური ინტელექტის ინტეგრაციაზე საგანმანათლებლო პროცესში. როგორ მიმდინარეობს ეს პროექტი? ეს კარგი შეკითხვა, ეხლა ძალიან დროული შეკითხვა არის ჩვენთვის, იმიტომ რომ ეხლა დავასრულეთ კიდევ ერთ პარტნიორ კომპანიასთან ერთად ერთი ძალიან საინტერესო მოდული დავამატეთ ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით. სექტემბრიდან ეხლა უკვე მთავრდება სემესტრი და ახალი სემესტრიდან ჩვენ გეგმავთ, რომ უკვე სამ საგანში სწავლებაში ხელოვნური ინტელექტი აქტიურად იყოს ჩართული. ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ ვაპირებთ ლექტორი ან პროფესორი შევცვალოთ ტექნოლოგიური პლატფორმით, მაგრამ მისთვის ეს იქნება ძალიან მძლავრი დამატებითი ელემენტი. ჩვენ ასევე მუშაობთ საერთაშორისო პარტნიორებთან იმ თვალსაზრისით, რომ მათ პირველ რიგში გვირჩიონ, თქვათ, რამდენად ადეკვატური პლატფორმა იქნებოდა ეს საერთაშორისო ბაზარზე გატანისთვის. გამოხმარება აქვს ძალიან მაღალი და მალე უკვე დავაანონსებთ აი ამ უკავშირსაც და გაგიზიარებთ ამ ინფორმაციას და მეორე ჩვენ გვაინტერესებს, რომ არა მხოლოდ BTU-ში, არამედ სხვადასხვა უნივერსიტეტებისთვისაც გავხსნათ ეს პლატფორმა, თუ მათთვის იქნებოდა საინტერესო. და მინდა გითხრათ, რომ არის საინტერესო, რამოდენიმე პარტნიორთან გვაქვს ძალიან კარგი შეთანხმება და სექტემბრიდან უკვე დავაანონსებთ უფრო მეტ დეტალს ამის ამ მიმართულებით. ძალიან მიხარია, დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან. წარმატებას გისურვებთ თქვენს და იმ ადამიანებს, ვინც ახლა ნერვიულობენ იმათ წარმომადგენელს, სტარტაპერებს, მე ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენს გადაცემაში სტუმრად იყვნენ ნინო ენუქიძე, ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის დეკანი და ზურა პერტაია, ისრაელის ტექჰაბის პროექტების ხელმძღვანელი.